ყველა მოწმე აბსოლუტურად ასე სულ სხვადასხვა ჩვენებას. აბსოლუტურად. ძალიან საეჭოა მოსამართლემ როგორ უნდა შეძლოს ამ არეულობაში სწორი განაჩენის გამოტანა. ბატონ ზიარ ფაკაძესთან ვიყავი კაბინეტში, სადაც იყო ქალბატონი ინა გუგუშვილიც, პლუს ორი პროკურორი, რომელიც მართლა არ ვიცი ვინ არიან. ძალიან საეჭოდ ლაპარაკობ. რაში გამოდინარო ჩემი საეჭო ლაპარაკი? რასაც დაცვის ხარე და ესენ ლაპარაკობენ, იგივეს ლაპარაკობ თქვენ. შვილი მომიკლეს. და კიდე მე მადანაშაულებ იმაში, რომ ვიღაცის ნათქვამზე დავდივარ მე. ანუ აქეთ გადმოდიან იერისე, რომ მე კიდე ბევრი არ ვიყვირო? ვერ მივართან ვერცის. დამიჭერენ, დამიჭერენ, მომკლავენ, მომკლა. ვიღაცა მაინც მიიყვანს ამ საქმეს ბოლომდე და აუცილებლად გამოვა ის ორი პიროვნება სააშკაროვაზე. თვითონ არ გამოიყვანენ, მე გამოვიყვან. კანონი თუ უკანონო? ჩვენ დავამტკიცებთ სასამართლოში იმას და მიმაჩნია, რომ სასამართლო ეს უკვე უნდა დაენახა აქამდეც, რომ ბრალდების ხარის პოზიცია ძალიან შორს გას სიმართლისგან და კონკრეტული პირების მიმართ შემიძლია კატეგორიულად განვაცხადო, ხდება ის, რომ საგამოძიებო ორგანო სხვადასხვა პირები აფარებენ ხერს და არ უნდათ მათი პასუხისგებაში მიცემენ. დასტურდება ის გარემოება, რომ შემთხვევის ადგილიდან ამოღებულ დეკლარაციებულებზე, მათ შორის დანებზე არის როგორც ბრალდებულების გენეტიკური პროფილი დაფიქსირებული, ასევე გარდაცვლილების გენეტიკური პროფილი დაფიქსირებული. ერთი რამე და გამოცხადა. ხსენებული შინაღის დასწავლება. იმსახურებენ ყოველდღურად საზოგადოების სისტემის შეყვანას, კერძოდ ის, რომ თითქოს და პროკურატურა ზეწოლას ახდენს გარკვეულ მოწმეებზე და ეს მოწმეები ზეწოლის შესაძლებელია ჩვენებს, ამასთანავე თითქოს და პროკურატურა ხელს აფარებს დანაშაულის ჩამდე პირებს. მე კი მინდა ცალსახად გამოცხადო. ინფორმაციები, რაც წერდება პატონის ზიადის მიერ, არის არგუმენტაციას მოკლებული.